აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული მუზეუმი ახორციელებს საგანმანათლებლო პროექტს სახელწოდებით აღდგომა და სააღდგომო ტრადიციები. პროექტი ეთმობა 6-დან 13 წლამდე ასაკის მოსწავლეებს და სწორედ ამ პროგრამის საშუალებით ბავშვები შეისწავლიან სხვადასხვა ქვეყნის სააღდგომო ტრადიციებს. ამ პროექტზე სასაუბროთ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია, პროექტის ავტორი და კურატორი, ხელოვნებათმცოდნე ნინო დათუნაშვილი. გთხოვთ მოგწონდეთ. გამარჯობა, მადლობა სტუმრობისთვის, სალამი. მადლობა რომ გასწავლეთ, დაგწანდით. მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. გაბატონ ნინო, დავიწყოთ საუბარი პროგრამაზე. Როგორც ვიცით, ის მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს და რადგან მარტიდან მოყოლებული მიმდინარეობს უკვე პროექტი, შეგვიძლია უკვე გამოცდილებიდან გამომდინარე ვისაუბროთ, რა ინფორმაციას იღებენ პირველ რიგში, როგორია თეორიული ნაწილი. სიამოვნებით მოგახსენებთ, ეს პროექტი უკვე არაერთი წელია ფუნქციონირებს საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. მართალია ის ორი ნაწილისაგან შედგება, თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობისაგან. თეორიულ ნაწილში ეს არ არის მხოლოდ მონოლოგის სახე არ აქვს, ამაში კითხვა-პასუხით არიან თავად ბავშვები ჩართულები. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ თვითონ აღდგომის დღესასწაულის არსის შესახებ. თქვათ ის ინფორმაცია, რომელიც ნაკლულია და არ არის ბავშვებისთვის ცნობილი, რა თქმა უნდა, მათ ამ ინფორმაციას ვავსებთ ჩვენი მხრივ. და რა თქმა უნდა, როგორ იწყება მოგზაურობა ქვეყნებში, ასე ვთქვათ. ქვეყნებში მოგზაურობა ჩვენ თავდაპირველად ვინაცვლებთ იერუსალიმში და ვესაუბრებით ბავშვებს იმ მთავარი მოვლენის შესახებ, რომელიც იერუსალიმში ხდება. ანუ ვესაუბრებით, ვსაუბრობთ მაცხოვრის აღდგომის ტაძრის შესახებ აუცილებლად, ვინაიდან იქ არის განთავსებული მაცხოვრის აკლდამა, მაცხოვრის ჯვარცმის ადგილი და მთავარი მოვლენა, რომელიც ხდება, ეს არის ღვთიური ცეცხლის გარდამოსვლა და სწორედ ამის შესახებ ვესაუბრებით. ვესაუბრებით იმ შესახებ, თუ რა აუცილებელი პირობები არსებობს ამისათვის და აქვე აუცილებლად ჩვენ ვსაუბრობთ ქართველების ღვაწლის შესახებ წმინდა მიწაზე. იმის შესახებ, რომ ქართველებს ოდითგანვე ქრისტიანობის მიღების შემდგომ მიდიოდნენ, არა მარტო მიდიოდნენ წმინდა მიწაზე სიწმინდების მოსალოცედ, არამედ იქ თავად დაარსებდნენ ისინი ეკლესია-მონასტრებს და ერთ-ერთი ასეთი ისევ აღდგომის თემასთან არის დაკავშირებული ქართველების მიერ დაარსებული ძალიან მნიშვნელოვანი ტაძარი, იერუსალიმის ჯვრის მონასტერი, სადაც იზრდებოდა, გაიზარდა სწორედ ის ხეს, რომლიდანაც შემდგომ გადმოცემის თანახმად მაცხოვრის ჯვარი იქნა გამოკვეთილი. და აქვე ასევე ვესაუბრებთ იმის შესახებ, რომ სწორედ აი ქართველებს, მაგალითად მე-14 საუკუნეში მხოლოდ ქართველებს ჰქონდათ იერუსალიმში დროშებით ხელში და ცხენზე ამხედრებულებს შესვლის უფლება. ასევე ქართველები მოგეხსენებათ ფლობდნენ გარკვეული პერიოდის მანძილზე აღდგომის ტაძრის გასაღებს და სწორედ აი ამ ისტორიას ამის ყველაფერს ვაწყობთ. ასევე პარალელს ვავლებთ ჩვენ საქართველოსთან, ანუ მცხეთა მოგეხსენებათ ეს არის მეორე იერუსალიმი ეწოდება, სწორედ ამას უხსით რატომ ეწოდება მეორე იერუსალიმი. გარდა იმისა, რომ სვეტიცხოველში მაცხოვრის კვართია დაფლული, ასევე სვეტიცხოველში როცა შევდივართ, სამხრეთ მხარეს არის პატარა ნაგებობა, პატარა ეკლესიასავით და ეს არის შეიძლება ბევრმა არც იცოდეს, ეს არის სწორედ მაცხოვრის აკლდამის მსგავსი მოდელი დადგმული სვეტიცხოველში, ვინაიდან გვიან შუა საუკუნეებში ქართველებს უკვე აღარ შეეძლოთ ესე თავისუფლად იერუსალიმში მძნელ ბედობიჟამს იერუსალიმში ჩასვლა და იქ აღდგომის დღესასწაულზე დასწრება და სწორედ სვეტიცხოველში მოდიოდნენ ისინი და სვეტიცხოველში ეგებებოდნენ აღდგომის დღესასწაულს. ამ ყველაფერს ახლა ყვებით, მაგრამ აი როგორ ხდება თქვა ამის ვიზუალური დემონსტრაცია ეროვნული მუზეუმის თქვა ექსპონატებთან რა ტიპის ცდომა აქვს? ჩვენ საერთოდ ეროვნული მუზეუმის ფუნქცია, აი საგანმანათლებლო პროგრამის ფუნქცია სწორედ ის არის, რომ ჩვენი პროგრამები შეძლებს დაგვარად ავაგოთ სწორედ სამუზეუმო მასალაზე. რაც შეეხება აღდგომის თემასთან დაკავშირებით, ჩვენ მუზეუმში არის არაჩვეულებრივი გამოფენა შუა საუკუნეების ხელოვნებისა, სადაც შემდგომ ბავშვებს შეუძლიათ შევიდნენ ამ გამოფენაზე და უკვე აღდგომის თემასთან დაკავშირებული გარკვეული სიუჟეტები ამოიცნონ. ეს იქნება ხეზე, ეს იქნება ნაქარგობაში თუ ქვაზე, რელიეფურ ხელოვნებაში. ეს გარკვეულწილად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ეხმარება მათ. ანუ ეს ასაკის ჩვენი პროგრამა რა თქმა უნდა გათვალისწინებულია ყველა გარკვეული ასაკის ბავშვებზე და ინფორმაციის მიწოდება შესაბამისად ხდება. და ჯგუფებით ნახატებიც იყოს თქვა ფიროსმანის თქვა. რა თქმა უნდა ამის ყველა ანუ ეს ამაში ჩვენ ასევე ვაცნობ ვსაუბრობთ დეკორატიულ ხელოვნებაზეც, სახვით ხელოვნებაზეც, ასევე ქრისტიანულ ხელოვნებაზეც.
როგორ არის ასახული ყველა ეს თემა აი ამ დარგებში. და ასე საინტერესოა პრაქტიკული ნაწილი, აი სალექციო კი რა თქმა უნდა პრაქტიკული ნაწილიც არის ძალიან სახალისო და ბავშვების ყველაზე მეტად ეს ნაწილი უხარიათ კიდევ უფრო მეტად. და ჩვენ გვაქვს ეს იდეა დაგვებადა გაგვეკეთებინა ბავშვებისთვის გაგვეტანებინა სამახსოვროდ სააღდგომო ხე. ამის იდეა დაგვებადა იქიდან რომ გერმანიაში არსებობს ესეთი კრაფტების ოჯახი რომლებიც 40 წლის განმავლობაში აგროვებენ დეკორატიულ სააღდგომო კვერცხებს და ამას კიდევენ ხეზე და იმდენად ლამაზია ეს ხე რომ ტურისტებიც კი ჩადიან ამის სანახავად. დიახ, აი ამ ხეზე არის სწორედ საუბარი. და ძალიან ბევრი ტურისტებიც კი იზიდავენ აი ამ ხის საშუალებით. და ჩვენს დაგვებადა ესეთი იდეა ბავშვებისთვის სამახსოვროდ ესეთი სააღდგომო ხე გაგვეტანებინა. ბავშვები სხვადასხვა მასალის საშუალებით აფორმებენ კვერცხის ქაღალდისგან გამოჭრილ კვერცხის ფორმას და ანუ სრული თავისუფლება აქვთ სხვადასხვა მასალას ვაძლევთ ამისათვის და შემდეგ აი ამ მათ თავიანთ ნამუშევრებს კიდებენ აი ამ ხის ტოტზე რომელიც ჩვენ მათთვის გვაქვს გამზადებული და სამახსოვროდ მიაქვთ სკოლაში. როგორია პროცესი თქვათ ეხლა გვისმენს მაყურებელი, მშობელი გვისმენს, ბავშვი გვისმენს და გავჩნდა სურვილი თქვათ ჩაერთოთ. აი რაღაც აპლიკაცია უნდა შეასრულოს, ონლაინ ფორმა სკოლამ დაიაქტაულოს, ანუ ეს. მოგახსენებთ ამის შესახებ, ძალიან მარტივად ხდება ჩვენთან რეგისტრაცია. ჩვენ მუზეუმის ვებგვერდზე არის დადებული ინფორმაცია, სადაც არის მითითებული ტელეფონის ნომერი, მათ შეუძლიათ დარეკონ და გაიაროთ წინასწარი რეგისტრაცია, ტელეფონის არის საშუალება, ტელეფონის მეშვეობით, და ძალიან მარტივად ხდება, უბრალოდ საკმაოდ სწრაფად ივსება. საკმაოდ ბევრი მსურველი ყავს და დაახლოებით 2 კვირით ადრე უკვე რიგი გაწერილი. დღის განმავლობაში როგორც ვიცით 2 ჯგუფის მიღებას ვახერხებთ მხოლოდ. და საინტერესოა ასევე პროგრამიდან გამომდინარე როგორც ისტორია, ასევე თანამედროვეობიდან აცნობთ ტრადიციებს ბავშვებისთვის და ოჯახებისთვის, რომლებმაც შეიძლება ვერ მოახერხონ წინა სააღდგომოდ რამდენიმე ისეთი შემორჩენილი თუ დავიწყებული და შემდეგ განახლებული ტრადიციის შესახებ რომ ვამბობთ, საქართველოში გარდა იმისა, რომ დღეს იღებება წითელი კვერცხი და მზადდება პასკები, მაინც რა რიტუალები არის კიდევ რაც საქართველოსთვის არის განსაკუთრებით დამახასიათებელი. სიამოვნებით მოგახსენებთ. საქართველოში ჩვენ ვაცნობთ როგორც საქართველოში არსებულ რიტუალებს, ასევე საზღვარგარეთ არსებულ რიტუალებს და გარკვეული პარალელის გავლებას ვცდილობთ. ამავე დროს ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა ბავშვებთან ურთიერთობა, ვინაიდან თავად ისინი გვიყვებიან, მონაწილეობენ თუ არა ამა თუ იმ რიტუალში და ჩვენ გარკვეული რაღაც სტატისტიკის გაკეთებას კი შეგვიძლია თქვა, ესა თუ ის რიტუალი რომელ კუთხეში არის შემორჩენილი. დავიწყოთ მაგალითად აღდგომის დღესასწაულს წინ უძღვის მოხსენებათ მძიმე მარხვა, დიდი მარხვა და დიდი მარხვით გარკვეული მზადება ხდება, მაგალითად ყველიერის კვირა. საერთოდ აღდგომის დღესასწაული გარკვეულწილად აი გაზაფხულის დღესასწაულთანაც ასოცირდება და ისიც აი გამრავლებასთან, ხვავთან, ბარაკას ადამიანის კეთილდღეობასთან არის დამოკიდებული. და აი ყველიერის კვირაში იმართებოდა ესეთი ფერიკაობის დღეს, ფერიკაობა ყენობის დღესასწაული, რომელიც სწორედ აი ნაყოფიერებასთან იყო დაკავშირებული. შემდეგი დღესასწაული ფერიკაობა უფრო ნაკლებად არის შემორჩენილი დღესდღეობით, თუმცა შესაძლებელია გარკვეულ სოფლებში კიდევ არსებობდეს. შემდეგ ეს რიტუალი, რომელიც შეიძლება აღვნიშნოთ, მაგალითად არის ჭიაკოკონობა. აღდგომის წინა კვირას, ანუ ნების კვირას, კვირის 4 შაბათს, მაგრამ სხვა კუთხეში შეიძლება ის ვთქვათ პარასკევსაც ყოფილიყო, სხვა დღეს ყოფილიყო, ხდებოდა ცეცხლის დანთება და ადამიანები ცდილობდნენ ამ კოცონზე გადახტომას. ეს რიტუალი დღესაც არის შემორჩენილი, წარმართულ რიტუალს. ეს რა თქმა უნდა არ არის ქრისტიანული დღესასწაული, რა თქმა უნდა და მას ესეთი ახსნა აქვს დღესდღეობით მეგონი უფრო ნაკლებად იციან რატო ხდება, რატო ახტებიან ცეცხლს. მაგრამ ითვლებოდა რომ ადამიანებს ესე ბოროტები იკრიბებოდნენ 4 შაბათი დღის დაღამოს და ფიქრობდნენ ამა თუ იმ ადამიანისთვის რა დაეშავებინათ და ვინაიდან ცეცხლს აქვს ესეთი ანუ გამანადგურებელი ანადგურებს და ასეთი ფუნქცია აქვს, ადამიანები ფიქრობდნენ რომ თუ ცეცხლზე გადახტებოდნენ, ამით თავს დაიცავდნენ ამ ბოროტი ძალებისაგან და თითოეული ოჯახის წევრი უნდა განახვდარიყო ცეცხლზე 3 ჯერ.
და აი მე დღეს პარასკევია. ოთხშაბათს უკვე იყო. და აი სხვა შეიძლება მაგალითად გითხრეს რომ აი ბავშვები რომლებიც რამდენიმე დღის წინ იყვნენ ჩვენთან სტუმრად, სწორედ აი გორში მაგალითად გითხრეს აი გორში ხდება ეს ტრადიცია დღესაც მიმდინარეობს. ბავშვობაში აგრეთვე გზაჯვარედინზე იყო ცეცხლი დანთებული. ჩვენთან ნაკლებად არის, მაგრამ ნაკლებად, გაცილებით ნაკლებად. ასევე არის ეს ძალიან ცნობილი დღის რიტუალი ჭონაობა, რომელიც ძალიან გავს ალილოს ტრადიციას, საშობაო ალილოს ტრადიციას. აქაც რამდენიმე წევრი აქ შეიძლება მონაწილეობა მიიღო როგორც მამაკაც, ასევე ქალსა და ბავშვს. ისინი მიდიოდნენ ყველა ოჯახში და ულოცავდნენ აღდგომის დღესასწაულს. თავდაპირველად ისინი ლოცავდნენ ოჯახს და სხვა საგალობლები არსებობდა. ეს ტრადიციაც დღესდღეობით კიდევ არის შემორჩენილი და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აზორ ერქომაიშვილმა ლონდონში მოიპოვა ძალიან უნიკალური საგალობელი, რომელიც 1907 წელს არის ჩაწერილი და არის სწორედ ის ძველი საგალობელი, სასრულებს ცნობილი შემსრულებელი სანდრო კავსაძე თავის გუნდთან ერთად და ძალიან უნიკალური ჩანაწერი არსებობს. ეხლა ხანს იპოვას, ანუ ლონდონში იყო, რაღაც არქივში და რამდენიმე წლის წინ მქონდა ეს ინფორმაცია. დიახ. და ესეთი საგალობლები არსებობს, რომ ალათასა ბალათასა ხელი ჩაყავ კალათასა, ქალო ერთი კვერცხი მომეც, ღმერთი მოგცემს ბარაკასა. ქრისტიანულ ხელოვნების ამ ფორმაში ხო ბუნებრივია საკმაოდ ის ფართოდ იქნება ეს თემა წარმოუდგენელი. კიდევ იყო ესეთი ტრადიცია, რომ და თქვათ იყო კიდევ ესეთი, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად უნდა კვერცხს აძლევდა, კვერცხს წითელ კვერცხებს ჩუქნით და მასპინძელი და მაგრამ წითელი კვერცხის გარდა წითელი კვერცხი იყო აუცილებელი, რამაც უნდა რითიც უნდა გამასპინძლებოდნენ მეჭონეებს, მაგრამ ასევე შეიძლებოდა რაღაცა სხვა სურსაცანოვაგითაც გამასპინძლებოდნენ. მაგალითად ხევში ამ კვერცხს შუაგულში, ეზოშუაგულში დაალაგებდნენ და ისარს ტყორცნიდნენ მეჭონეები და ეს ცალკეული ოჯახის სახელზე, ოჯახის წევრის სახელზე იყო თითოეული კვერცხი და ითვლებოდა, რომ რომელ კვერცხსაც მოარტყავდნენ ისარს, ეს იმ ოჯახის წევრისთვის ძალიან კარგი მომესწავებელი იყო. ეს არის საინტერესო. და საინტერესო ასევე ბავშვების მხრიდან ესეთი დაინტერესება, როგორი ასე ვთქვათ, ამბები აინტერესებს ხოლმე ყველაზე მეტად ბავშვებს. ძალიან დიდი ინტერესით ისმენენ მთელ ინფორმაციას აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, თავის კომენტარებიც აქვთ თვითონ თუ მონაწილეობენ და გვიყვებიან ამის შესახებ. და ანუ ურთიერთობა ჩვენცაც ძალიან საინტერესოა მათთან ურთიერთობა. გარდა იმისა, რომ ძალიან სასიამოვნოა ბავშვებთან ურთიერთობა. კიდევ აი ძველი ტრადიცია, რომელიც აღარ შემორჩა, ეს გახლავთ ყაბაღი, ეს იყო მეფეები და დიდებულები როგორ ხვდებოდნენ ახალ ეს აღდგომის დღესასწაულს, ამის შესახებ ბავშვი ბატონიშვილი გვამცნობს. ანუ მას შემდეგ რაც წირვას დაესწრებოდნენ და გაიხსნილებდნენ მეფე და დიდებულები, შემდეგ ქაშვეთის მიმდებარე ტერიტორიაზე აღიმართებოდა მაღალი ანძა 6 მეტრის სიმაღლის და მასზე დაიფმებოდა თასი. და ცხენზე ამხედრებული დიდებულები ცდილობდნენ, რომ ის არის ეტყოსნათა ჩამოეგდოთ ეს თასი. გამარჯვე ვინც მოარტყავდა ისერს, ისიც სწორედ აი ამ ოქროს ან ვერცხლის თასით საჩუქრდებოდა. ეს ტრადიცია დღესდღეობით აღარ არსებობს. ძალიან საინტერესოა და ალბათ კიდევ ბევრი ტრადიცია არსებობს, რომელიც კუთხეში დავიწყებული ან სხვადასხვა კუთხეში ხდება, მხოლოდ ძალიან დიდი მადლობა 12 მაისამდე გაგრძელდება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უფრო მეტ ხანსაც გვეცეს ამ პროგრამის. და რა თქმა უნდა, მომავალ წელსაც დაველოდებით ესე ამ პროგრამას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მეც. ჩვენ კი დროა გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ აფიში.